გიორგი შარვაშიძის სახელობის პრემიის მოსაპოვებლად კონკურსი გამოცხადდა. ამ დროისთვის მასში მონაწილეობის მსურველთა რეგისტრაცია მიმდინარეობს. პროგრამა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროს ორგანიზებით ხორციელდება. განაცხადების მიღება 1 აგვისტოს დასრულდება. გამარჯვებულები კი წლის ბოლოს გამოვლინდებიან. ორგანიზატორთა განმარტებით პრემიის მოსაპოვებლად კანდიდატთა წარდგენის უფლება აქვთ სასწავლო სამეცნიერო დაწესებულებებს, შემოქმედებით და სხვა საზოგადოებრივ ორგანიზაციებს. გამარჯვებულებს მიენიჭებათ გიორგი შარვაშიძის სახელობის პრემიის ლაურეატის წოდება და შესაბამის დიპლომთან ერთად გადაეცემათ ფულადი ჯილდო. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარესთან არსებული გიორგი შარვაშიძის სახელობის პრემია გადაეცემათ ავტორებს, რომელთაც კონკრეტულად 4 მიმართულებით, ეს არის ლიტერატურა, ეს არის პუბლიცისტიკა, ხელოვნება და მეცნიერება, ნაშრომებისთვის, მნიშვნელოვანი ნაშრომებისთვის, რომელთაც უკვე მოიპოვეს ეროვნული აღიარება და რა თქმა უნდა, განსწავლულნი არიან პატრიოტული თავისუფლებისა და ჰუმანიზმის მაღალი იდეალებით. გიორგი შარვაშიძე, როგორც მოიხსენებათ, იყო ცნობილი პუბლიცისტი, პოეტი, საზოგადო მოღვაწე, თერგდალებულთა ელია ჭავჭავაძის თანამოაზრე და თანამებრძოლი და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ის წარმოადგენდა აფხაზეთს და იბრძოდა საკაერთიანი საქართველოს იდეალებისთვის. ამ პრემიის და კონკურსის მნიშვნელოვანი კომპონენტია, შესაბამისად სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომ შრომები, რომლებიც წარმოდგენილი იქნება, უნდა ეხებოდეს აფხაზეთს, ეხმიანებოდეს ქართულ-აფხაზური და ემსახურებოდეს ქართულ-აფხაზური ურთიერთობების პოპულარიზებას.